Oge salme bir kolas. Mime salme bir sinyal elevdan tel sakartvelos. Kiziqis bulidan. Am uzuelesi da ulamazesi istoriyuli kutxidan. Kiziqi tlebis manzilze. Ubatono kveqana iqo. Tumtsa tsina khelisuflebis. Ganusazmelma uplebebma. Fizikurma sheuratsqopam da tsinizma. Ukanono dapatimrebebma da dashinebam. Garkveuli zegavlena moaxdina. Çveni kiziqelebis. Mamatsi khalkhis psikhikaze. Ეს ყველაფერი ჩემო ძვირფასებო წარსულ ჩაბარდა და ჩვენმა ხალხმა უნდა იცხოვროს ისეთ ქვეყანაში სადაც აღარ იქნებიან ღირსება აყრილი და ნაწამები პატიმრები სადაც პიროვნებას ექნება ღირსეული ცხოვრების ყველა პირობა სწორედ ამისთვის ვიბრძოდით ჩვენ მე ამაყად გავარ თქვენს წინაშე და თქვენს მაჟორიტარო დეპუტატობის კანდიდატებო ამაყად უნდა წარსდგეთ თქვენი ამომრჩევლის წინაშე. Იმიტომ რომ ხართ კოალიცია ქართული ოცნების წევრები. Იმ ქართული ოცნებისა, რომელმაც სულ რაღაც წელიწად ნახევარში რაც ხელისუფლებაშია ოსული. Შეძლო ჩვენი წინასაარჩევნო დაპირებების შესრულება. ხელისუფლებას ყველაზე პრიორიტეტულად მოსახლეობის დასაქმების საკითხი მიაჩნია. Დღეს ბიზნესი გათავისუფლებულია პოლიტიკური თუ სახელმწიფო წინაშისგან. Რაც მის განვითარებას და შესაბამისად სამუშაო ადგილების შექმნის აუცილებელი წინაპირობაა. ჩვენი ხელისუფლება მოვიდა სამართლიანობის დამკვირდებლების ლოზუნგით. ყველამ კარგად ვიცით, რომ ისინიც სამართლიანობის დამკვირდება ნიშნავს წინა ხელისუფლების მეთოდებით, ანუ აღიარებით ჩვენებაზე დაფუძნებულ სამართალს, რაც არსებითად მიუღებელია ჩვენი ხალხისთვის. სამართლიანობა დამყარდება აუცილებლად, მაგრამ მტკიცებულებებით და არგუმენტებით გამყარებული, რათა თავისთავად დრო დასჭირდება. ქართული ოცნების ერთ-ერთი დიდი მიღწევა დღევანდელი ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებია. მისი ჩატარებას ვერცერთმა ხელისუფლება ვერ გაბედა. თვითმართველობა ახალი კანონმდებლობით ხელისუფლებამ დაპირებისთანავე პრაქტიკულად ხალხი სამსახურში ჩააყენა. მოსახლეობას მისცა უფლება და საშუალება თავად მართო საკუთარი რაიონი. Municipalitetis biudjetis shekhna titkhuli tkertagaris monatsileobita shesadzlebeli da mis kharbis kontrolobdat nambulat qolas miqutsleba tkheli. Soret kveqanashi da rayonshi mimdinare dadebitva perspektivebva gamabedina gadametga es dabiji rom dges tsamdga vipavi tkhes tsinashe. Pirvel rikshi pikroda tkhilo tsheli gamili tskhorobis manzelze nishnelovani gamotsileba davaqrobes sori gadatspetelebebis miqebis torsazelshi. Საჭიროა და აუცილებელია თითოეული საჯარო მოხელე იყოს წესიერი გაწონასწორებული, რომლებიც იზრუნებენ ხალხის ცხოვრების დონის გაუმჯობესებაზე. ჩემი მიზანია მოსახლეობასა და თვითმართველობას შორის აღვადგინოთ ჩატეხილი ხიდი. რომ ქართულმა ოცნებამ ძალიან თამამად და თავისუფლად თქვა. ხმა მიეცით ქართულ ოცნებას, ხმა მიეცით 51 ნომერს, უნდა კონდეს ამის მორალური უფლება. წელწად ნახევრის წინ ჩვენს გლეხებს უთხარით რომ ყველას უფასოდ მოუხნავდით და დაუმუშავებდით სასოფლო მიწებს. შევასრულეთ ეს პირობა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ პირობის შესრულებისას ჩვენ წავაწყდეთ ისეთ ობიექტურ პრობლემას, როგორიც არის აგურიცხავი მიწის ნაკვეთები, თვითნებურად შემოღობილი მიწის ნაკვეთები. ჩვენ შევპირდით ჩვენს გლეხებს წელწად ნახევრის წინ რომ უფასოდ აუცილდით საქონელს და ვიდა გითხრათ რომ ჩვენ ეს პირობა შევასრულებთ. მიმდინარეობს თურქული წინააღმდეგ აცრების სამუშაოები. ჩვენ შევპირდით კახელ გლეხებს რომ 200-ის ლარამდე ნებისმიერი შემოსავალი, ნებისმიერი მოგება განთავისუფლებული იქნებოდა განსახალისაგან. იმიტომ რომ იყო ერთი პერიოდი როცა ჩვენი გლეხის საქონელს მალავდა რომ ყურზე ნომერი არ დაედოთ. მალავდა იმის შიშტი რომ მეორე დღეს განსახალის ამკრეფის ეშინო და არ მოგვაკითხოს და არ დაგვეგროსო. ამიტომაც პირდაპირ ჩავწერეთ საგასაო კოდექსში რომ ყველა გლეხი, ყველა ფერმერი მთელი საქართველოს მასშტაბით განთავისუფლებულია საშემოსავლო და მოგების გადასახადზეგან 200.000 ლარამდე მიღებული მოგების 200.000 ლარამდე მიღებული შემოსავლისაგან.